ბაგრატის რეაბილიტაციის შეჩერების შესახებ რამდენიმე საათში საპატრიარქოს სპეციალურ განცხადებებს გამოაქვეყნებს. ამ ინფორმაციას კათოლიკოს-პატრიარქის მდივანი დეკანოზი მიხეილ ბოტკოველი ავრცელებს და ამბობს, რომ იგეგმება ორი განცხადების მომზადება. ბაგრატის ტაძრის რესტავრაცია დღეს შეჩერდა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის თქმით, სააგენტო პატრიარქის თხოვნას ასრულებს და პროექტს აჩერებს მანამ, სანამ რეაბილიტაციის თემის გარშემო პოზიციები შეჯერდება. თუმცა ნიკავაჩეიშვილი არ გამორიცხავს, რომ რეაბილიტაცია არსებული პროექტით გაგრძელდეს. შეგახსენებთ, რომ ამ განცხადებას წინ უწმინდესისა და უნეტარესის საკვირაო ქადაგება უძღოდა, სადაც ილია მეორემ ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქციის შეწყვეტა ითხოვა. პატრიარქმა ბრძანა, რომ რესტავრაცია თვითნებურად და საპატრიარქოსთან შეუთანხმებლად მიმდინარეობს. საპატრიარქოსთან ყოველთვის თანხდება ყველაფერი, რა თქმა უნდა, თუმცა არის ხოლმე გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მრავალმხრივი პროექტია, ძალიან მრავალ კომპონენტიანი პროექტია. რიგი კომპონენტების განხილვა კიდევ დაბრუნდეს დღის წესრიგში. ჩვენ დღეს ამას ვადევნებთ თვალს და შეჯერებული ვარიანტის მივფიქრობ მალე იქნება, იმიტომ რომ აქ მე სირთულეს ვერ ხედავ. ბევრი გაუგებრობაა, ბევრი ესე ვთქვათ, ესეთი დაუსაბუთებელი აზრია წარმოთქმული და ჩვენ ერთად კიდევ ერთხელ დასტომა და ყველაფერის პუნქტობრივად გავლა ამ პროცესის დასტაბილიზაციების და დასტაბილურების მთავარი გზა იქნება.